Ankarashi ახალი ერთსა Sopo Charvatadzesთან ერთად საღამოში დობეს ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეებს ქართულ პოლიტიკაში ჩართვის შესაძლებლობა მხოლოდ 3 წლის მანძილზე ექნებათ. Საკონსტიტუციო ცვლილებები დღეს პარლამენტის ბიუროს განიხილა. Კონსტიტუციაში ნორმა გარდამავალ დებულებად ჩაიწერება. 3 წლის შემდეგ კი გაუქმდება. Დეპუტატების განცხადებით ეს ცვლილება არ შეეხება არჩეულ ან თანამდებობაზე დანიშნულ პირებს. Ინიციატივა იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარეს ეკუთვნის. Საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის განხილვა პარლამენტში დღეს დაიწყო. Ჩვენ უნდა დავასრულოთ. Ყოველგვარი სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, თითქოს საქართველოში ვინმეს უგზავნავენ არჩევნებში მონაწილეობას, ან რაიმე პოლიტიკურ აქტივობას, ან პარტიის დაფინანსებას და ასე შემდეგ. Amasta dacă aș fi iubit, colegul Kit Husnișnevi, am să-l iubim de moiță. De ore, scriu, bune prive aris, prietara auze în bar, romlebit ca suliari în sat vorgare, tot smozat în slăb și cam se putrebit, romlebit sat ara o cametă de mucalache o ban, și saba mi sat matet de o șansă, am să amestec la nouă bașii cu un politic, urat, activ, urat, mi-i gom, nu înțeleg, bapoi la politicul proces și da, am o drumulă, ca la forțele, cu aia procedură, ați cir de bar, da, uțile bele, mucalache o bismi sat. Amitom, meu fikro pro, sabolo, trebuie să fie comitet, i-am să chită dacă aș fi iubit. Ce am ucalit de bar? Cargat, cu acest mod de sro, guiterul s-ar ceva nezgâne, te văd sursa de oare șos. Ce se va misa? De ce am absolut dat gasa gebierum, uzda rvađe și ei sunt la cam de Constituție, de uzda mețhele țuleva, araris, uzda misahe mișeleva, spunea legalistul, tu asta zici, mă gândesc, dar om din are, uzda nu mazare, politicul nu știu, nu vedem, am sulevis, tu chiar cam de uzda rvađe, sa acași un așez la Constituție, de muar, cu tau istau, arapele, arenta așa de baimiti, ideea e rthelat și eu sunt la Constituție, ingorat, rom, nebismir, adamians, machoris, ისეთ პოლიტიკურ მოთამაშეებს, როგორიც არის ბიზინა ივანიშვილი, მიეცეთ საშუალება მიიღონ მონაწილეობა საქართველოში პოლიტიკურ პროცესებში ლეგიტიმურად. Nina Burjanadze, Bidzina Ivanishvil, საზღვრის გადაკვეთაში დაეხმარება. Ეს განცხადება დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა დღეს ინტერნეტ გამოცემა პრესაჯეტევეს ოფისში გამართულ პრესკონფერენციაზე დააკეთა. Ბურჯანაძის თქმით, მისთვის მისაღები და დამაჯერებელია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის განცხადება, რომლის მიხედვითაც ბურჯანაძეს ხელისუფლებასთან კავშირი არ აქვს. Nina Burjanadze მეუღლესაც ისაუბრა და დაეთანხმა ივანიშვილს, რომ ბიძაცის პატიმრობაში ყოფნა ხელისუფლებას ნამდვილად არაწყობდა. Ცხადია დამაჯერებელია ის რაც თქვა ივანიშვილმა გუშინ თავისი ინტერვიუს დროს იმასთან დაკავშირებით რომ ის ესე ვთქვათ ერთი წამითაც ეჩს არაჩენს იმასთან დაკავშირებით რომ მე რაიმენაირად თანამშრომლობ ხელისუფლებასთან უფრო არადამაჯერებელი და გასაოცარი იქნებოდა რომ მას ესე ვთქვათ დაედასტურებინა ის ბრალდება რომელიც მე წავიკითხე გაზეთში. Ბადრი ბიწაძე არანაირ აღიარებით ჩვენებას არ მისცემდა ხელისუფლებას, თუნდაც იქედან გამომდინარე რომ მაშინ თავისი ცოლისთვის უნდა დაეწამებია ცილი და დაედო ბრალდება ესე ვთქვათ ისეთ რამეში რაც არ ჩაგვიდენია ეს ერთი და გასაგებია რომ მით უმეტეს იმ ფონზე რაც ახლა თუნდაც უკრაინაში ხდება გასაგებია რომ არც ერთ მეტნაკლებად ესე ვთქვათ გათვლების შემძლე პოლიტიკოსებს და ხელისუფლებას არ აწყობს ესე ვთქვათ დამატებითი ხმაურიანი პოლიტპატიმარი ციხეში. Cușin s-a dus să ერვის დასრულების შემდეგ სამების ტაძრიდან გამოსულმა ბიძინა ივანიშვილმა ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. Ქართული ოცნების ლიდერმა ალიასთან ინტერვიუს დეტალებზე ისაუბრა და ნინო ბურჯანაძესთან დაკავშირებულ შეკითხვებს დასაპასუხი. Არა, მე სიტყვები არ მიხმარია, რომ სიტყვა გაყიდული. Და საერთოდ ჟურნალისტმა ცოტა თავისებურად დააწყო ჩვენი საუბრის ტექსტი. Jurnalistul პირველად როდესაც დამისვა შეკითხვა ბურჯანაძესთან დაკავშირებით, მე უპასუხე რომ ჩვენ შორის ურთიერთობები გარკვეულია ორივე მხრიდან და კითხვები არ არსებობს. Ის მაინც შეეცადა მეორედ, მესამე თვითონვე დასვა მან ჟურნალისტმა დასვა კითხვა ამის გავსი რომ აი მისი მეუღლე როგორ გავიდა საზღვარგარეთ. Თუმცა ესეთი კითხვა შეიძლებოდა ნებისმიერ ქართველს დაესვა. Mă mainz, martebulat armiu, ce visez cu ane reacție. Ise tu ce avea reacție, să vorbiți ca albat un an, nu ga agita. Am eschit ca și ilibă, dar ce vedeți, ce ilibă, ne visez, mă dați sus. მართლმადიდებელ მშობელთა კავშირისა და სასულიერო პირების საპროტესტო აქცია ილია სახელობის უნივერსიტეტთან. ისინი 2010 წლის 7 მაისს ტელეკომპანია კავკასიის სტუდიაში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით დაპატიმრებული 8 პირის გათავისუფლებას ითხოვდნენ. Აქციის მონაწილეების თქმით დაკავებულების საშალს უსამართლოდ იხდიან. Აქცია საქართველოს საპატრიარქოსთან დამოუკიდებლად გაიმართა.
Protestis gamo, dacerilia dres, roba adamiene. Anurt venistuis, dacerilia bicebicaus dres sakartvelușirac, are suprecedentul șemtova. Esarit reondeli sakartvelus, democratiis, pasadis, sahe. Ce e vagonul? Trei suplebas, romes, boroteba, natmir, reșet, mobilia, matisicete, armoutans. Da, tu, gonebas, mohmoben, mașin, una gantavis, plunez, bicebi, upi robot. Irakli Alasania Samerdeloshi წინას არჩევნო შეხვედრებს განაგრძობს. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი დღეს ჩხორუწყოს რაიონის სოფელ კირცხის მოსახლეობაში ხვდა. ალასანიას განცხადებით სოფელი პრაქტიკულად საძოვრების გარეშეა დარჩენილი, რადგან ხელისუფლებამ სოფლის მაცხოვრებლების მალულად გაასხვისა მათი კუთვნილი მიწები. მისივე თქმით, სოფლის საჯარო სკოლა დანგრევის პირასაა და რამდენიმე კლას ერთად უტარდება გაკეთება. Ak, Shashkini, aramosula da, ახალი სკოლა არ გაუხსნია. Და Saakashvili, რომელიც არაჩვენებს საკუთარ მოსახლეობას, რა რეალობაშია სკოლები, აქ ნახავთ მხოლოდ. Ეს ის სკოლა, რომელიც მართლაც უნდა შეიცვალოს ძირფესვიანად და აქ მართლაც აი ამ ჩვენი თანამოქალაქეების და სოფლელების მხარდაჭერით უნდა აშენდეს რეალურად ის სკოლა, რომელიც განათლებას მისცემს ჩვენ შვილებს. Და დღევანდელი სკოლა, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს არის ის რეალობა Saakashvilis განათლების რეფორმის, რომელსაც რა თქმა უნდა საგულდაბლოდ მალავს ისიც და Shashkinic. 20 წელია რომ ვიყურებთ ასა და რაღაცას რომ ველოდებით. ხო და გაგვიშთა იმედი შეიძლება ამან რამე გვიშველოს. Დიდი ბრიტანეთი საქართველოსში სასამართლოს დამოუკიდებლობის ნაკლებობით შეწუხებულია. Ამის შესახებ აღნიშნულია ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროს 2011 წლის ანგარიში მსოფლიოში ადამიანის უფლებათა შესახებ. Დიდი ბრიტანეთი საქართველოს ხელისუფლებას სასამართლო პროცესის რეფორმებისკენ მოუწოდებს. Ერთ-ერთ პრობლემურ საკითხად ანგარიში დასახელებულია საპროცესო შეთანხმებების შედეგად დადგენილი ბრალდებების დიდი რაოდენობა. Დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ დიდმა ბრიტანეთმა უკვე გამოხატა შეწუხება გასული წლის მაისში თბილისში დემონსტრაციებზე პოლიციის მიერ ძალის არაპროპორციული გამოყენების გამო. Ეს შენდეხება საქართველოში კამპანიის მეორე ეტაპი დაიწყო. Არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებმა პარლამენტში საკანონმდებლო წინადადებათა პაკეტი წარადგინეს, რომელიც საარჩევნო კოდექსში ცვლილებების შეტანასა და საარჩევნო პერიოდში მედია გარემოს დაჯანსაღებას ითვალისწინებს. Საკანონმდებლო წინადადება საკაბელო ქსელების ოპერატორებს საზოგადოებრივ მაუწყებელთან ერთად სათემო და თანამგზავრული სატელევიზიო სიგნალების რეტრანსლაციას ავალებს. Საკაბელო მაუწყებლებს ეკისრებათ ვალდებულება, რომ გაატარონ ადგილობრივი სიგნალი, ეს იქნება სათემო მაუწყებლობა, საზოგადოებრივი მაუწყებელი თუ ასე შემდეგ. Ამით უზრუნველყოფილი იქნება ის, რომ ყველა ასე ვთქვათ, არხი იქნება ხელმისაწვდომი. Ეს წინადადებები ითვალისწინებს ცვლილებებს საარჩევნო კოდექსში და მთელ რიგ კანონებში, რომელიც ეხება არჩევნების დღეს ხმების შეჯამების პროცედურის დახვეწას. Რომ ამორჩეველთა რაოდენობა დადგინდეს მანამ სანამ მოხდება ხმების დათვლა. Საპარლამენტო არჩევნებზე დაკვირვების მიზნით საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა საქართველოში ჩამოსვლა უკვე დაიწყეს. Გრძელვადიან მონიტორინგს ამერიკული ორგანიზაცია ღია დემოკრატიის საზოგადოება განახორციელებს. 20-წლიანი სადამკვირვებლო ჯგუფები თბილისსა და რეგიონებში გადანაწილდებიან. ორგანიზაცია საქართველოში 300-მდე ადგილობრივი დამკვირვებლის აყვანასაც ერთმავს. იმოქმედებს ცხელი ხაზი, რომლის მეშვეობით მოსახლეობა შესაძლებლობა ექნება დარღვევების შესახებ საერთაშორისო ორგანიზაციას ინფორმაცია მიაწოდოს. We'd like to introduce ჩვენი მიზანი დემოკრატიული არჩევნების უზრუნველყოფა. Უკვე ორი კვირაა საქართველოში ვიმყოფებით და ჩვენი ჯგუფი ნელა ივსება. Ერთ კვირაში კიდევ ველოდებით დამკვირვებლებს. Სულ ჩვენი ჯგუფი 20-25 ადამიანისგან შედგება. დავაკვირდებით საარჩევნო ადმინისტრირების პროცესს. Შევხვდებით ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედიის წარმომადგენლებს და საარჩევნო პროცესში ჩართულ სხვა პირებს. Დღეს სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტებმა ახალგაზრდული ორგანიზაცია სტუდენტური ხმა დააფუძნეს. ორგანიზაციაში გაერთიანებული 64 ახალგაზრდა თანატოლების პრობლემებზე მუშაობას და მათი უფლებების დაცვას აპირებს. სტუდენტური ხმის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ უმაღლეს სასწავლებლებში გადასახადების შემცირების, მოსახერხებელი სტუდენტური დაზღვევის შემოღებისა და სტატუს შეჩერებული სტუდენტების აღდგენისთვის ბრძოლას გეგმავენ. Im შემთხვევაში თუ ჩვენ მოვალთ თვითმმართველობაში ჩვენ მივიღებთ ისეთ ზომებს, რომ სტუდენტის უფლებები რეალურად იქნეს დაცული. Საერთო სტუდენტების უფლებათა დაცვის დეპარტამენტი გაუქმებულიც კი არის თვითმმართველობაში. Გვაქვს იდეა დაზღვევასთან დაკავშირებით სტუდენტების, რომლებიც არანულად დიდ თანხას იხდიან იმასთან შედარებით, თუ რამხელა შემოსავალი ერთ სულ მოსახლეზე საქართველოში. Რაც არის, ეს იქნება კონკურსები საგანმანათლებლო კუთხით.
იქნება სემინარები, რომლებსაც ჩაატარებენ მოწვეული მკვლევრები, მოწვეული პოლიტოლოგები, ლექტორები. Михаил Сарташულმა 4 მაისს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო თეატრის სტუდენტებთან შეხვედრისას ახალ სტუდენტურ დაზღვევაზე ისაუბრა. პრეზიდენტის განცხადებით სექტემბრის თვიდან საქართველოს მოსახლეობის 9%-ზე მეტი დაზღვეული იქნება. ქვეყნის პირველი პირის განცხადებით ხელისუფლების მიზანია საქართველოში არ არსებობდეს დაუზღვეველი სტუდენტი. პროფკავშირების ახალგაზრდული მოძრაობის თავმჯდომარე კი აცხადებს, რომ ამ კანონპროექტზე მუშაობა მათ 7 თვის წინ დაიწყეს. ლაშაბლიაძის განმარტებით კანონპროექტის ნოტარიულად დასამოწმებლად 10000 ლარი უნდა გადაეხადათ საჭირო თანხაკი არ ქონდათ. Profesorii care au fost aici, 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 au Notariusul da mulțumim, dar ახლობებით 10-12 000 ლარი ჯდებოდა. Თავდაცვის სამინისტრომ ნებაყოფილობით რეზერვში თავდაცვის უწყების ყოფილი თანამშრომლების მიღება დაიწყო. Ყოფილი სამხედროების მობილიზაციის შესახებ განცხადებას პარტია თავისუფალი საქართველო აკეთებს. კახეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის გიორგი მოსიაშვილის განცხადებით სამინისტრო რეზერვს 45-დღიანი ვადის ნაცვლად 5 დღეში გადაამზადებს. Დაიბარეთ ისეთი თქვათ სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც არიან დათხოვილი თავდაცვის უწყებებიდან. Დათხოვილი არიან ესენი სხვადასხვა გარემოებების გამო, არის დისციპლინარული თქვათ გადაცდომების გამო და არის რამოდენიმე შემთხვევა სამწუხაროდ საქართველოს ცნობილი ავტოკრატული რეჟიმის გამო ხوارებს ვერ დავასახელებ მე, არიან ისეთი ადამიანები დაბარებული, რომლებსაც აქვთ მიჯილი პირობითი სასჯელი სამხედრო მოსამსახურეებში ჩამოეწერებათ ეს გადასახადი და მათვისაც აქვს პირობით მიჯილი სასჯელი ამინისტია შეეხება. Ეს არის ძალიან უხეში, არ ვიცი შეცდომა და მიმართავ ხელისუფლებას, მოეგოს გონს, არ ვიცი მეტი გონიერებით იმოქმედოს და სახელმწიფოს ინტერესებს nu gata olevs pirad interesebs. Საქართველოს პრეზიდენტმა გორში პოლიციის ახლომზე სიტყვის გამოსვლისას ქვეყანაში მიმდინარე აღმშენებლობაზე ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით ბოლო ასწლეულების განმავლობაში მსგავსი წარმატებისთვის ქვეყანას არ მიუღწევია. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ საქართველოს აღმშენებლის ეპოქისთვის დამახასიათებელ აღმშენებლობას მიაღწია. ოპონენტები კი პრეზიდენტს პრობლემებზე აქცენტის გაკეთებას ურჩევენ. Გორში პოლიციის ახლომის მსვლელობისას შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ოფისში პრეზიდენტის დაცვის თანამშრომლების სახელით რამდენიმე პირი მივიდა. Მათ ჟურნალისტებს ახლომის გადაღების შეწყვეტა მოსთხოვეს. Დაცვის წევრების განცხადებით, რედაქციის აივნიდან ახლომის გადაღებას პოლიციის პრესსამსახურის ნებართვა სჭირდებოდა. წინაღამის განმავლობაში გორის ცენტრს პოლიციის გაძლიერებული დაცვა აკონტროლებდა. Მანამდე კი სადარბაზოებში უფორმო ადამიანების შემსვლელ გამომსვლელებს ამოწმებდნენ. Დაახლოებით 14 საათსა და 15 წუთზე პრეზიდენტის დაცვის სახელით უცხო პირებმა შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი ჟურნალისტებს აივნიდან ახლომის გადაღება აუკრძალეს. Gas, vașa, vetra, mea. Gas, vașa. Ar fi ilegal, da, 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 Nodar Javakhishvili Kartu Bankistvis chamortmeuli khonebis dabrunebas da zaralis anasghaurebas itkhovs. Bankis prezidentis tmit Kartustvis khonebis chamortveo mkholot ert mizans emsakhureboda. Es iqo Bidzina Ivanishvilis mier dapoznebul biznes strukturaze politikurat motivirebuli terroris danhortsieleba, rats ertoblivi zalisqmevit zarmatebit danhortsiela khelisuflebis qualashtom. Javakhishvilma sakartveloshi mokmet saertashereso safinanso institutebis zarmomadrenlebs mimarta printsipuli shefaseba misen khelisuflebis kmebdebebs da ar daushon kveqanashi mative dakhmarebit chertmili sabanko sistemis სრული პროფანაცია. Ქართულში აცხადებენ, რომ 20 აპრილს ქვეყნის პრეზიდენტმა ხელი მოაწერა კანონს, რომლითაც დაუქმდა საახსრულებლო და სადადასახადო კანონმდებლობაში გასული წლის ოქტომბერში შეტანილი სკანდალურად გახმაურებული ცვლილებები. Ამ გადაწყვეტილებებით საკანონმდებლო ორგანომ და უპირველესად ქვეყნის პრეზიდენტმა
ერთმნიშვნელოვნად დაადასტურეს, რომ აღნიშნულ ცვლილებებს არც ქვეყნის ბიუჯეტზე ზრუნვა ედო საფუძვლად და არც ცივილიზებული მსოფლიოს საუკეთესო პრაქტიკასთან მიახლოებისა თუ გათანაბრების დაუუკებელ ტოლვას. Რამე თუ სახელმწიფო ბიუჯეტს ფაქტობრივად არც არაფერი მიუღია, სააქციო საზოგადოება ბანკარტოს თუ ჩამორთმეული ქონების უდიდესი ნაწილი სხვადასხვა დანაშაულებრივი სქემებით უკვე დაუბრუნდა თავდაპირველ მფლობელებს, დანარჩენი ჯერ ისევ სახელმწიფო საკუთრებაშია და ანალოგიური სქემის განხორციელებას ელოდება. Телекомпаниებისა და საზოგადოების საინფორმაციო პრიორიტეტების შესაბამისობის კვლევის მეორე ნაწილი გამოაქვეყნა დღეს სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტმა. ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით მიმდინარე კვლევა აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით 7 ტელეკომპანიის საინფორმაციო პროგრამის მონიტორინგს გულისხმობს. ყოველი ორი კვირის განმავლობაში ინტენსიურად გაშუქებული თემების ნუსხავლინდება კვლევის პირველ ნაწილში, რომელიც 2 აპრილიდან 12 აპრილამდე შუალედს მოიცავდა ინტენსიურად გაშუქებულ თემებად პრეზიდენტის რეგიონული ვიზიტები და ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი დასახელდა. დინდი საფრთხე არის, რომ თუ ესე გაგრძელდა, შეიძლება ძალიან ერთფეროვანი სურათი მივიღოთ, რომელიც თავისთავად იქნება მრავლის მეტყველი, მაგრამ გამოვა, რომ ესე იგი ტელევიზიებმა აიღეს და ინტენსიურად დაიწყეს იმ თემის, ერთი ან ორი თემის გაშუქება, რომლის მიღმაც ბევრი აღარაფერი აღარ რჩება სატელევიზიო სივრცეში. Сирийдан აფხაზეთში 27 ადამიანი ჩასახლდა, ინფორმაციას აფხაზური და რუსული მედია ავრცელებს. Сами აფხაზური გვარის წარმომადგენელ სოჭის აეროპორტში აფხაზეთის დეფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლები დახვდნენ. Сириელი რეპატრიანტები სოჭიდან სოხუმში სასტუმრო აიტარში ჩაიყვანეს, სადაც ისინი 4 თვეს იცხოვრებენ. აფხაზეთში ჩასახლებულთა შორის 12 ბავშვია. Სულ წლის ბოლომდე Сириიდან აფხაზეთში 100 ადამიანის გადასახლება იგეგმება. საქართველოს დემოკრატიზაციის გზამკვლევი ასეთი სახელწოდებისაა დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბის მიერ გამოცემული სტატიათა კრებული, რომლის პრეზენტაციაც დღეს ქორთიათ მარიოტში დაიმართა. ნაშრომში საქართველოში მიმდინარე დემოკრატიზაციის პროცესებია შეფასებული. წიგნში ავტორები ყურადღებას ორ ძირითად თემაზე ამახვილებენ: სახელმწიფო უსაფრთხოება და ადამიანის უფლებათა დაცვა. ავტორები მკითხველს ქვეყანაში შექმნილ სხვადასხვა პრობლემას აჩვენებენ და ამ პრობლემების დაძლევის გზას თავაზობენ. Ურავის ეგონება, რომ ამ ძეგლის საკითხის შემდეგ პირდაპირ დემოკრატიის აყვავების მომსწრე გახდება, მაგრამ ფაქტია, რომ ვისმენთ რა პრეზიდენტის გამოსვლებს უკანასკნელ ხანებში, რომელშიც ის გვარწმუნებს, რომ ის და მისი პოლიტიკური ძალა დემოკრატიის დამცველებად გვევლინებიან, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ჩვენ დანარჩენები ვართ თავდამსხმელები დემოკრატიაზე. Ეთერშია ახალი 6-ე ინაუგურაციის პარალელურად მოსკოვში პუტინის საწინააღმდეგო აქცია დაარბიეს. დემონსტრანტების დაკავება ახლაც გრძელდება. ტრამპთან მობილიზებული ომონი წითელ მოედანთან მომიტინგეების მიახლოების საშუალებას არ აძლევს. თეთრი ლენტების აქციის წევრები სამართალდამცველებმა ძალის გამოყენებით დაშალეს. ბოლო ინფორმაციით დაკავებულია აქციის 100-ზე მეტი მონაწილე. ვლადიმერ პუტინმა საპრეზიდენტო ფიცი დადო. პუტინის ინაუგურაცია ტრამპში მესამე ჩედრა, ამჯერად 6-წლიანი ვადით. რუსეთის პრეზიდენტმა კონსტიტუციაზე დაიფიცა და პირობა დადო, რომ ქვეყანას ემსახურება. ტრამპში გამართულ საზეიმო ცერემონიალს 2000 სტუმარი ესწრებოდა. Клянусь при осуществлении полномочий президента России. Пицав რომ შევასრულებ რუსეთის პრეზიდენტის მოვალეობას. პატივისცემ ადამიანის უფლებებს და მოქალაქეთა თავისუფლებას. დავიცავ ქვეყნის კონსტიტუციას, უსაფრთხოებას და მოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას. მე გავაკეთებ ყველაფერს, რომ ვემსახურო ხალხს, მილიონობით ჩვენს მოქალაქეს. საფრანგეთის ახლადარჩეული პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი მსოფლიო ლიდერების დარმილოცვებს იღებს. სოციალისტური პარტიის ლიდერმა არჩევნების მეორე ტურში მოქმედი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი დაამარცხა. ოპოზიციურმა კანდიდატმა ხმების 52% მიიღო. ამომრჩეველთა აქტივობამ საფრანგეთში 81% გადააჭარბა. დემოკრატიკ საფრანგეთის რესპუბლიკას ახალი პრეზიდენტი ჰყავს. ეს დემოკრატიული არჩევანია. ბატონი ოლანდი საფრანგეთის პრეზიდენტია და მას პატივი უნდა უცეთ. ფრანგმა ხალხმა 6 მაისს ჩემი რესპუბლიკის პრეზიდენტად არჩევით თავისი არჩევანი ცვლილებების სასარგებლოდ გააკეთა. ვაცნობიერებრა ამ თანამდებობის პასუხისმგებლობას ყველა სახელით მივესალმები ნიკოლა სარკოზის, ვინც საფრანგეთს 5 წლის მანძილზე მართავდა.
Altai da Pakistan și rata tabului americii smurhalatis video mimartua sarcele, samutatic li zvaren Vanșteini, prezident Obamas, altai da arma matrien leptanșia quadrastos, radran misicot schle sartre mukreba. Vanșteini, Pakistan și terorist ebma ertic li stingait ace samartal dam sole mandat ace bașieci mutanili sami peridata, vestum sam zeulist los amdrom de vermiagnes. Chemi sicotcle tkvens khelshia batono prezidento tu tkven miigebt amotkhonas me gadarchebi cinaagdek shemtkhovashi be momkvaven Indoeci vizitat mqopi shertebuli shtatebis sakhamtsipom divani ofitsialur delis iranuli naftobis importis shamtsirebis der mouzodebs Indoeti naftobis 70% importit igebs artidan 14% iranuli tsilia miukhedavat imisa rom ofitsialurma delim iranuli naftobis migeba mnishnolovnat shiamtsira kveqana iranul naftobze uarsabolod mains arabobs Indoeti iranul bankebze dasavletis mier datsesebul sanktsiebsats etsina agmdegeba Imedia Indoeti shiamtsirebs Iranidan naftobis shesqidvas. Am imartulebit pirveli nabiji ukve gadaidga da imedia es tendentsia gagrzeldeba. Israelshi vadamdeli saparlamento archevnebi 4 tveshi daimarteba ministrta kabinetma premier ministris iniciativas vadamdeli archevnebis chatarebasdan dakavshirebit mkhari ertqva daujira. Mtvarobis metaurma shesabamisi gadatsqotileba kveqanashi destabilizatsiis tavidan atsilebis mizdit miigo. Mashemdeg rats koalitsiashi shemaval partieb shoris utankhmoeba tsarmoikna. Archevnebis tarixi akhla knesetma unda daamtvitsos tanomdeblobis mikhadvit archevnebi kveqanashi 2013 tslis oktobershi unda gamartuliqo. Samutsa Totmetic Lis Asarchi Dauvits Arit in Rolo Bishams Rolo Belli Deitar Palavan Tishuli Darda Itzola Deitar Palavan Tishuli Monazilob da Pilmepshim Tvaris Mutaceba Vedreba Alaverdoba Pericoleba Čvarts Muli Grunzuli. Is profesit inženeri oda Sicoclis Bolos Lepši Sart Anal Tvalsham Zhonelobda. Sazgrodobast Arda Taxos Misi Damos Lobi Alaverdist Adzar Zeromosac Clit Tad Borvaje Mukrebuda. Arasodes Tavisi Tavi Arts am avut nebiet, în arts am avut me, am avut tkven, me ar mahso, si se ti momenti rog, mama cemi, șemo suligo, otah, s-a scot televizia, s-a dat, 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 s-a